მე მინდა ვიყო ბოლო ბავშვი, რომელიც უსახსრობის გამო დაიღუპება. ვთხოვთ, ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის, რომ გადაარჩინოთ სხვა ბავშვების სიცოცხლე. ეს 13 წლის ბავშვის წერილია, რომელიც ექიმებმა მის პალატაში აღმოაჩინეს. გოგონა მწვავე ლეიკემიით გარდაიცვალა. მწვავე ლეიკემია, ეს არის სისხლბადი სისტემის სიმსივნე, რომელსაც ხალხში ეძახიან სისხლის გათეთრებას. და ყველაზე ხშირი სიმსივნური დაავადებაა ბავშვთა ასაკში. მწვავე ლეიკემიით საქართველოში ავადდება 100,000-დან ყოველწლიურად 5 ბავშვი. უპირველეს ყოვლისა, დედა შეატყობს ბავშვს, რომ ის გახდა უხალისო, შეიძლება მხოლოდ ეს იყოს. ადვილად იღლება, წვება, აღარ თამაშობს, გაფერმკრთალდა, შემდგომ შეიძლება გაჩნდეს სისხლჩაქცევები. დაემართო სტომატიტი, გინგივიტი, ეს არის პირიზღვრის ლორწოვანი სამთება. ანუ საკმაოდ ჭრელია სურათი, მაგრამ წამყვანი არის ბავშვის ზოგადი სისუსტე, უხალისობა და ზოგჯერ ცხელება, რომლის კუპირება ვერ ხერხდება. ვიზუალურად იცვლებიან, ხშები იცინოდნენ, მაგრამ ყველას აქვს გადაღლილი, რაღაცნაირად სევდიანი, ძალიან სხვანაირი თვალები აქვს. ჩვენ ვუქმით ჩვენ შულებს აქ რაღაცნაირ სამყაროს, რომ ეს იყოს მათი ყოველდღიური ცხოვრება. აი თქვა, რომ არის გადასხმა, რომ არის ქიმია, ამ ყველაფერს რაღაცნაირად სხვანაირად ვაკეთებთ. იმიტომ რომ ხავ ვკითხულობ, თან ხან მღერი ვარ, ხან ჯამბაზი ვარ. რომ მოვედი თანჯეს ქონდა რა თქმა დიდი თმა, აი ძალიან ლამაზე ოქროსფერი სკულები, ცეც უდად გავხდი ბავშვს რო ვარცხნიდი თმებს, რო დამრჩეს მისი თმა, აი რაღაც რაღაცაა ძალიან რთული იყო ეს ჩემს, მიუხედავად იმისა რომ ვიცოდი რომ ეს მოყვებოდა. გამოვედი ერთი მშობელს ვუთხარო გადამიღეთ თმა, თქო ეს მინდოდა რომ მეც რაღაცაა ჩემი შვილისნაირი ვყოფილიყავი და ერთად წამოვსულოდა მერე თმები და რო შევედი ოთახში მთელი ორი დღე ჩემი შვილი იძინებდა, იღვიძებდა, ჩემთან ერთად დადიოდა მკოცნილი თავზე. აი ეს იყო, აი არ ვიცი რა. ასე მგონია რომ ყველაფერს მოესწრები ჩემი შვილის, თვითონ ბედნიერი იქნება, მეც ძალიან ბედნიერი ვიქნები. კემია დიდი ხნის განმავლობაში და მე მგონი დღესაც გაიგივებული იყო სასიკვდილო დაავადებასთან, რაც ნამდვილად ასე არ არის. დღევანდელი დიაგნოსტიკის, მკურნალობის, თანამედროვე მეთოდების საშუალებას გვაძლევს, რომ სრულიად გამოვაჯამრთელოთ 75% ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისა. 16 წლისები ვიყავით, როდესაც მე და ნათია დაოჯახდით. და რამდენიმე დღის მოყვანილი მყავდა, როდესაც უკვე დამეწყო პირველი ნიშნები და გამიშეშთა სახე, ნახევარი სახე. თავიდან, რა თქმა უნდა, ძალიან შემეშინდა ნათიას გარეშე, ალბათ მე მართლა ვერ გავძლებდი ამას. და გიორგი ვიყავით კლასელები, მაგრამ ამის შემდეგ არცერთს აღარ გვივლია სკოლაში, იმიტომ რომ 9 თვე იქ ცხოვრობ, სული ხარ და ფიზიკურად შეუძლებელია რომ იარო სკოლაში და ერთად რო არ ყოფილიყავით, ორივეს ძალიან გაგვიჭირდებოდა. აი, როცა ესე ძალიან გიყვარს ადამიანი, ხვდები რომ უნდა გაუძლო ყველაფერს. ჩემი და ნათიას მომავალს ხედავ ძალიან ბედნიერს, ნათელს. Ohan bravo şüilit da şüilit şüilit. She won't let me go now. Za
ძალიან ძუნსული პერიოდები იყო. იყო ისეთი პერიოდი, რომ გამაყურჩეველიც კი ამშველი და ისე ძალიან დიდი წისეთი დიდი ტკივილი მქონდა. ვფიქრობდი, რომ 7 თვე მქონდა ყოფილიყავი და მე მკურნალა. ძალიან ისე ვიყავი სული მის ფექში და დროს ვფლიდი, როდის გავიდა და ეს 7 თვე. ერთი სული მქონდა, როდის გამოვიდოდი კლინიკიდან, იმაზე ოცნებოდი სანამ მიქვიყავი, რომ ისე უცვლელებურად მეთამაშა. სულ ფიქრობდი, რომ ანუ ნეტავ დამთავრდება თუ არა ეს ანუ გადასხვავი და რაღაცაები. ესე მართლა რო გითხრათ, არც მეკონა, მაგრამ მე უკვე გამორჩამლრთელდი და ვემზადები იმისთვის, რომ გაზაფხულზე წავიდე სკოლაში. როცა მწყას განკურნებდა დავწოვე კლინიკა, კარს მიღმა დავწოვე ჩემი ტკივილი სტანჯვაც და გამოვედზე დაიწყო სულიად სხვა ცხოვრება ჩემთვის. იქ ვინც წევს, რომ არაფერს ეს შეარარი, მალევე ისინი ძმალევე მორჩებიან, მერე ანალიზებზე ივლიან, რაც თავია, გადასხვები აღარაფერი აღარ დაჭირდებათ და ვუსურვებ, რომ მალევე გამოჯანმრთელდნენ.